და თუკი დაიღალეთ გასართობად მოიცალეთ გინდათ მხიარული ამბები. აქ ყველაფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება ნახეთ უცნაური ზღაპრები. მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლედ მიდა გრძელი უვაში. ჯგუფის თავი მეზობლები სნობები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში. ყური უგდე ქერის უბნის გზებს და ლელიას სერენადებს მამასავით მე ვიმღერიან. გადახედე პანორამას, როგორ შენდება საქართველო ვიწრო წრეში, როგორ მშვენდება. სამოთხესაც ხომ აქებენ, ეს სულ სხვა არი. სათუთ გულს რომ ასე მithფობს, ბიძოს ხმარი. ანტარქტიდელი ახლა ეს უდღეური? არა და ამის მერე აფერისტებს კიდევ იმერლებს გვიძახიან ბიჭო. ეგ ისეთი ნიჭიერია ფაიზაღი შორს წავა, ჩემი დედას მე წავა. მეტი შორსა უნდა წევიდეს ანტარქტიდიდან საქართველოში ამოყო თავი მაავდალამ და. გამარჯობა მეზობლები. პავესტკები მოვიდა კომისარიატიდან მე ვიყო. რა პავესტკები თო? ამას ხო ვერ ვასწავლე გასაგებად ლაპარაკი რა. რა პავესტკები და რეზერვისტებში ვართ გამოძახებული, სულ ყველა ქალიან-კაციანად სასწრაფოდ. აუ დაგვრჩენია ჩვენ ამ ხელაუბანი ჩემო აფრასიონ. რა დაგრჩენია ბიჭო? თქვენ კიდო ხართ გამოძახებული პოლნიაბმუნდიროვანიეთი. ტიტუ დივიჟე რო ისე გუიჭირდა ქვეყანას რომე აფრიკელ ლეგიონერებს იმატებს? ყველანი ჯარში მივდივართ, ხალხო! მართალია, ყველანი უნდა წახვიდეთ და თქვენი მხედრული ვალი მოიხადოთ. მხედრული ვალიო? რა კარგად თქვით მბრძანებელო? დამბურძგლა ღინღლებში. სხვათა შორის თქვენ სახელზე კიდო აკაცოა მოსული. რა ჩემ სახელზე კაცო? ჯარში ხალხი იმიტომ მიდის, რომ სამშობლო დაიცვას და თვითონ სამშობლო თუ წავედი, ვინ უნდა დაიცვას ჯარმა? მაგდენი მე რა ვიცი ბატონი ბიძინი, ვერაიატნა სამხედრო საიდუმლოა. მოკლედ ხვალ დილით კომისარიატში უნდა ვიყოთ სულ ყველა. ეხ, რა ბედნიერები ხართ სულ ყველა. ჯარში მიდიხართ. აბა მე მაქვს სიღბალი. სამშობლოს რომ ჩემი ვაჟკაცობა დაჭირდა მაინც და მაინც. ახლა ვარ დედის ერთა მე ვიყო. ბიჭო, რა დედის ერთა თო? შენ ხო ყავს ძმა, მამენ. ხო და მაგაშია საქმე. მყავს ძმა და ისიც დედის ერთაა. ანუ ოჯახში ორი დედის ერთა ვარ და ვინ წამიყვანს ჯარში? მგონი მეც ვერ ავიხდენ ოცნებას ვემსახურო ჩემ სამშობლოს. თუ თქვენ სამშობლოს, თუ მბრძანებლის სამშობლოს, იმიტომ რომ ბრტყელტერფიანი ვარ. შენ საერთოდ სად გაქვს ტერფი შესაცოდავო შენ? ტერფი გაქვს თუ ლასტი ვერ გეიგებ? მე თქვენ დღეში ვარ მეგობრებო, ალბათ ჯარის გარეშე დავრჩები, რომ უყურებ ახლა შორიდან უყურებ, არ მომსმის. რავა, შენც ბრტყელტერფიანი ხარ? ნე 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 ნე, მე უფრო ბრტყელსახიანი ვარ. ზახარიჩ, აგენის წუწუნს რო უყურებ, რა ვარც უატყობ ჩემი და შენი დასაცავია აი ქვეყანა. აბა ბიჭო, სამე იყარა თავი ამდენმა დაბრაკულმა. ამდენი ხალხიდან ერთ კაი ჯარისკაცს ვერ ააწყობ. რა ხდება ჩემო გულანთებულო პატრიოტო მბრძანებელო? აეფარეთ სამშობლოს აბრაზურასავით, ხო? გენაცვალე, ჩემი ერთი ძმა ხერხეულიძე. სამწუხაროდ დამბრაკეს ჩემო რეზიკო. ასე მიტყრეს, პრაქტიკული წვრთნებისათვის უვარგისი ხარო. შენ ინტელექტუალურ ნაწილში უფრო გჭირდებიო, აბა? მარტო მაგიზა თუ ხარ უვარგისი, მაიკიდოა ფერი. მაგრამ გპირდებით მეგობრებო, რომ მეც თქვენთან ერთად მივარჯიშებ და ერთი ნაბიჯითაც არ ჩამოგრჩევით. ასე გადავწყვიტე მე. აბა გვეშველა და იგია. მომილოცეთ, არტილერიაში მიმიღეს. ვა, საღოლნო და არტილერიაში რა პოჩი მიგიღეს? დავოჩი იქათ? არა, მძიმე ტექნიკად. კარგი, თქვენი გასაგებია, მაგრამ მე რა მინდა აქ ვერ გავიგე სად ქალი და სად ჯარი? გაჩუმე ენა. მოეწყვეთ ყველა. დღეიდან ყველანი ხართ რეზერვისტები. გაევლით თანამედროვე სამხედრო მომზადებას, რომ ვიყოთ მუდმივ მზადყოფნაში, ნებისმიერ დროს თავი დავიცვათ ჩრდილოელი აგრესორი მეზობლებისგან. მეგობრებო, ჩვენ ვფლობთ ბატონ ბიძინას მიერ მოპოვებულ ინფორმაციას, რომ ჩრდილოელი მეზობელი აპირებს თავდასხმას. ნებისმიერ წამს შეიძლება მოგვიწიოს სპეცოპერაციის ჩატარება. დიდი მადლობა ბატონო ბიძინა, რომ ასეთი ინფორმაცია. გასაგებია? გასაგებია ქალბატონო ენჯეოშნისა. გასაგებია ენჯეოშნისა ქალბატონო. წვრთნები წარიმართება უმკაცრესი განრიგით. ვიძინებთ 10 საათზე და ვდგებით დილის 6 საათზე. აუ შენ გრიგოლიჩ აქამდეც ჯარში ყოფილხარ და არ გცოდნია? ხმა! გეძლევათ ზუსტად 45 წამი, რომ სწრაფად ჩაიცვათ და გამოიქცეთ მოწყობაზე. ისე ეგ არაა ცუდი ქალბატონი თინათინი. სასწრაფო ჩაცმა და გაქცევა როდის დაგვჭირდება ვინ იცის. სანამ სამხედრო ფორმებს ჩაიცვამთ, მანამდე თქვენ თვითონ უნდა ჩადგეთ ფორმაში. გასაგებია? გასაგებია. გასაგებია, გასაგებია. მარცხნისაკენ! პოლიგონისკენ ნაბიჯით იარ! 1 2 1 2 1 2 1 2 გასწორე ფეხი! მინისტრო ქალო თინაო. მინისტრო ქალო თინაო. უსუფა გიციშინაო. უსუფა გიციშინაო. სუხო, ეს სიმღერა საიდან ისწავლე? კომედი შოუში იყო, არ უყურე ჩემი დედას ფეცა ვარ. აი ეგ არის უარჯიშობა რა, იმენა ამოყარა ბიჩოკები მთელი ცხოველთა სამყაროთ. საკმარისია მოეწყვეთ. ეუფ, ახლა გაჩერება შეიძლება კაცო, აღარ შეიძლება გაჩერება. ძლივს გამეხსნა მეორე დიხანია. გადავდივართ გამამხნევებელ ვარჯიშებზე. აბა რა სახის ვარჯიშები ვიცით? ადეკვატური წიმკლავი. სწორია. კიდევ? ზემკლავი? მართალია, კიდევ? კიდო გამკლავი, მაგრამ მაგი რო გავაკეთო წევიქცევი. და რა მოდის გამკლავის მერე? საკლავი. მაშ ასე, ვიწყებთ ვარჯიშს წინააღმდეგობების გადალახვით და მიზანში სროლით. წავიდა. თინა, თინა, არი კატერი უნდა ვიყაროთ, ატეხე ტრივოგა. ჩრდილოელი მეზობელი გვიტევს. ჩვენ უნდა დავასროლოთ, თინა, ატეხე ტრივოგა, ატეხე. სასწრაფოდ მოახდინეთ შენობის ბლოკირება. ყველანი დაატყვევეთ, არავინ გაგექცეთ იცოდე. არავინ გაუშვათ. აბა ე, აბა ჰო, დაუვარე ბიჭო. გილოცავთ ქალბატონო თინა და მეგობრებო. სამხედრო წვრთნებმა თავისი შედეგი გამოიღო. სპეცოპერაცია უმაღლეს დონეზე ჩატარდა და მტერი გაუვნებელყოფილია. გილოცავთ ყველას. რა მტერი ბიჭო, ესენი ჩვენი მეზობლები არ არიან, ჩემი დედას ფეცა. შენ რას გეტყვი იცი? მეზობელი მანამ უნდა დააკავო, სანამ მტრად გადაიქცევა. ასე ამბობს ძველი სიბრძნე. აბა ჩრდილოელი მეზობელია მტერიო და აგია მტერი? ხო და ეს წითელი კორპუსი ჩვენგან ჩრდილოეთიდან მდებარეობს ჩემო აფრასიონ. ესე იგი, ესენი არიან მთავარი მტრები.